მოგესალმები. დღეს ჩვენ შევისწავლით მურმა ლებანიძის ლექსს შემოდგომა. ლექსში შეგვხვდება ჩვენთვის უცნობი სიტყვა ტევრები. ტევრები ნიშნავს ხშირ გაუვალ ტყეს. შემოდგომა მოვიდა. წითელ ვითელ ფერებით. მოსავალით აივსო ჩვენი მინდორ ველები. დაიტვირთნენ ვაზები. დაიშაქრნენ მტევნები. აღაშღაშდნენ ბაშლები. გადაყვითლდნენ ტევრები. სადღაც ბოლავს ბუხარი, სადღაც შეშა იპობა. ყველგან ისმის ჩურჩული. წიფობა ამ წიფობა. დაიმახსოვრე, დეფისი იწერება. დაკავშირის ნაცვლად მაშინ, როდესაც ორი განსხვავებული მნიშვნელობის მქონე სიტყვა უნდა გავაერთიანოთ. წითელ ყვითელი, წითელი და ყვითელი. მინდორ ველები, მინდორი და ველები. რა ცვლილებას განიცდის ბუნება შემოდგომით? რა ფერები ემატება ბუნებას შემოდგომით? თუ შეგიძლია გაიხსენო ლექსისის მონაკვეთი, სადაც შემოდგომის ფერებია გადმოცემული. რომელი ხილის მწიფობაა აღწერილი? ლექსის რომელი სტროფი მიგვანიშნებს შემოდგომის ხილის მწიფობას? როგორი განწყობაა ლექსში აღწერილი? როგორია შენი შემოდგომა? მადლობ ყურადღებისთვის.